გამარჯობა მეგობრებო, მოკლედ ლაზიკა რეზორტში ხდება ეს კოტეჯების აშენება, როგორც მოგახსენეთ წინა ვიდეოებში. ამ კოტეჯების ღირებულება შეადგენს 1 კვადრატული მეტრის 330 დოლარს, მიგვაქვს ყველგან საქართველოს მასშტაბით და ვამონტაჟებთ ნებისმიერ ადგილას. ეს აივნიანი კოტეჯები წავიღეთ ერთი კოტეჯი ამინდებიდან გამომდინარე რამოდენიმე დღე გადაიწია ამ კოტეჯების წაღება. ეხლა დავიწყეთ სხვა კოტეჯები, რომლებიც უნდა წავიღოთ რაჭაში, გავახაროთ ჩვენი მეგობრები, რაჭველები, რომელი კოტეჯებიც უნდა აუტანოთ ძალიან მალე ახლო მომავალში ჩვენს გემრიელ რაჭველებს. მოკლედ ესეთი სიტუაცია მიმდინარეობს, დავიწყეთ შეგახსენებთ ისევ ეს შემდეგი კოტეჯები, რომელიც არის 21 კვადრატული და 18 კვადრატული ეს მოდელები, აივნებით და უაივნოები. და როგორც გითხარით, ყველგან მიგვაქვს საქართველოს მასშტაბით, სადაც მოისურვებთ, მზა მდგომარეობაში მოდის და გვარდებათ, მხოლოდ სველ წერტილებს აკეთებთ თქვენ. დანარჩენი ვხედავთ ეხლა კარკასი შეიკრა, პოლი დაიგო, ხვალე უკვე წავა ჭერის კონსტრუქცია, დაყენება სამკუთხა ჭერის და შეიფუთება აფშიუკით შიგნით გარეთ. ზეგ ეს მოდელიც უკვე დასრულებული იქნება და გადავდივართ უკვე შემდეგ ეტაპზე, იგივე მოდელის აწყობის პროცესში. დაინტერესების შემთხვევაში მოგწერეთ ლაზიკა რეზორტის Facebook გვერდზე, ვისაც სურვილი გაქვთ კოტეჯების შეძენის, ან დაგვიკავშირდით ნომერზე 598 60 07 55.